ვინ ხარ? კენგუ, ინოვაციური საბავშვო სატარებელი. მე ვარ ხატია, კენგუს დამფუძნებელი და დღეს ვუპასუხებ ყველაზე აქტუალურ კითხვებს. რატომ ინოვაციური? უსაფრთხოება, განსხვავებული დიზაინი, მშობლის სიმსუბუქე. და რა პრობლემას მიგვარებ? ვამარტივებ ბავშვის ხელით ტარებას. რატომ 9 თვე? 9 თვიდან ბავშვს ჩამოყალიბებული აქვს კისრის და ზურგის კონტროლი, ასევე მენჯბარძაყი. არის თუ არა ბრენდი ლიცენზირებული? კი, ბრენდი ლიცენზირებულია. რომელი წლიდან? 2025. ხდება თუ არა დიზაინის ინდივიდუალური დამზადება? კი, მომხმარებლის სურვილისამებრ ინდივიდუალურად ვამზადებთ. რამდენი ხანი არის რეკომენდირებული სატარებლით ბავშვის ტარება? თავიდან 40 წუთი, შემდეგ შეგიძლიათ რომ შეისვენოთ თქვენი კომფორტისთვის და ბავშვის უსაფრთხოებისთვის, შემდეგ შეგიძლიათ ისევ გააგრძელოთ, თუმცა გადაბმულად არა, შესვენებებით. დღეისთვის სულ ეს იყო, კომენტარებში დამიწერეთ თქვენთვის სასურველი კითხვები და შემდეგ გიპასუხებთ ვიდეოს სახით.